მე ვარ თორნიკე თევზაძე, უცხოენების მასწავლებელი. 15 წლიდან ვარ აქციებზე, აქტიური მოქალაქე ვიყავი სკოლის ასაკიდან. 2007 წლიდან ვარ აქციებზე, როგორც თბილისში, ისე რეგიონში. ბოლო პერიოდში გურჯაანიდან თელავში დავდივარ საპროტესტო აქციებში. რათა გავაძლიერო თელავის საპროტესტო მოძრაობა, ნებისმიერი პრობლემა, რომელიც არსებობს იგივე ჩვენს ქალაქში, ჩვენს ქუჩაზე, ჩვენი აქტიურობით ბევრ ამის შესვლა შეგვიძლია, მაგრამ მოქალაქედ გარდაქმნა სჭირდება თავისუფალი ნების გამოხატვა. თუ ადამიანმა არ ამოიღო ხმა რაღაც პრობლემაზე, მაშინ ის რჩება ჩვეულებრივ სისტემით ნაწილად და არა მოქალაქედ. მოქალაქეობა ნიშნავს პასუხისმგებლობის აღებას შენს ქუჩაზე, შენს ქალაქზე, შენს ქვეყანაზე. თელავში 62 დღეა რაც მიმდინარეობს უწყვეტი პროტესტი, ვითხოვთ თავისუფალ და სამართლიან არჩევნებს, რადგან ვთვლით, რომ ხელისუფლებამ გააყალბა არჩევნები, მოისყიდა მოქალაქეების ხმები იყიდა, ამიტომაც მნიშვნელოვანია, რომ თავისუფალ და სამართლიან არჩევნები ჩატარდეს. ერთი მოქალაქე, ერთი ხმა, ვისაც რომელი პარტია უნდა თავისუფალი ნებით ის უნდა აირჩიოს. მეორე მოთხოვნა არის სინდისის პატიმრების გათავისუფლება, თავისუფლება მზიას, ჟურნალისტს, თავისუფლება ანდროს, თავისუფლება მათეს და ყველა სინდისის პატიმარს, რომლებიც უკანონოდ არიან დაპატიმრებულები. ევროკავშირი მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის, უსაფრთხოებისთვის, რადგან ევროკავშირის გარეშე ჩვენ აღმოჩნდებით რუსეთის პირისპირ, რუსეთის მიზანია საბჭოთა კავშირის აღდგენა. ამიტომ ჩვენი ბრძოლა არის ევროკავშირისთვის, ამ ქვეყნის თავისუფლებისთვის, დამოუკიდებლობისთვის, რომლის გარანტია არის ევროკავშირი და ნატოში გაწევრიანება.